საქართველოში ოფიციალური მონაცემებით მარტო თბილისში 7000-ზე მეტი ოჯახი სახლის გარეშეა დარჩენილი. ზოგი ქუჩაში ცხოვრობს, ზოგი სოციალური შემწეობით სარგებლობს. ასეთ რიცხვს მიეკუთვნება ნანა პაპოშვილი, მარჩენალ და კარგული სოციალურად დაუცველი დედა, რომლის შვილი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირია. ნანა ამბობს, რომ მისი საცხოვრებელი პირობები გაუსაძლისია. ვარ სოციალურ ბინაში მე და არ მაქვს შუქი, არ მაქვს გაზი, იმიტომ რომ მისი სიაში არ მომახვედრა მერია. და არ მომახვედრა მერია, რადგანაც მე შევედი შენ თვითნებურად თქვათ. მაგრამ თვითნებურად შეიძლება ჩაითვალოს აი ეს ბავშვი შეყვანა, როდესაც მას ქირითაც არავინ არ აძლევს. და ჩემს გვერდით მეზობელს აქვს შუქიც, გაზიც, ამას არ აქვს. და განაწილებულა ისეთ ხალხზე, რომლებსაც მაგალითად ისეთი მდგომარეობა არ აქვს, ნუ რა თქმა უნდა შეიძლება გაჭირებულები არიან, შეიძლება უსახლკაროები არიან, მაგრამ აი ამ ბავშვის ნაირი არც ერთ კორპუსში არ არის. შეიფარა დღეს ასეთი სახელწოდების აქცია გაიმართა თბილისის საკრებულოს წინ. არასამთავრობო ორგანიზაციებისა და საზოგადოების წარმომადგენლები შეიკრიბნენ უსახლკარო ადამიანების მხარდასაჭერად და მათთვის თავშესაფრის მოწყობის მოთხოვნით. სიღარიბის და უსახლკაროების მიმართ განსაკუთრებით მოწყობები არიან ქალები და ბავშვები. და ეს ჯგუფი არის განსაკუთრებით მისახედი და განსაკუთრებით სენსიტიური საკითხი და აპელირება, რომ განსაკუთრებით ამ საკითხებზე გაკეთდეს კიდევ და ძალიან კარგი იქნებოდა და სასურველი. შარშან იყო ესეთი პრეცედენტი, რომ მაგალითად 9 აპრილის ბავშვი გაიხსნა კაროები, ესეც სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივით და მსგავსი ინიციატივები სახელმწიფომ უნდა აიყოს საკუთარ თავზე. ქონდა სოციალური ტიპის საცხოვრისები, რომელიც იქნება დროებითი ან მუდმივი სასურველია. ძალიან ბევრი ბერკეტი აქვს სახელმწიფოს სამისი, თუ კი თვალს გაახლოს, თუ კი თვალს გაანაწილოს. და ჩვენ პროტესტი სახელმწიფო შემოქმედებას და სამოქალაქო საზოგადოების მიმართ. აქციის პარალელურად თბილისის საკრებულოში ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიის თავმჯდომარის კახა კუკავას ინიციატივით შეხვედრა გაიმართა სახალხო დამცველ ჩანანოაშვილთან, რომელმაც კომისიას წარუდგინა 2012 წლის ანგარიში ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით. უსახლკაროთა პრობლემას, როდესაც 7000-ზე მეტი ოჯახი საქართველოს თბილისში კონკრეტულად არის უსახლკარო, მათგან უწევს მიმართეს კალათბურთის მეღიას და არც ერთი მათგანი არც ერთი განცხადება საკმაოდ არ არის დაკმაყოფილებული. ეს სკოლა ამ საკითხებზე ჰქონდა მსჯელობა საკრებულოს წევრებთან, მათ ასევე თხოვეს ჩვენს გახმარება იმისათვის, რომ მოხდეს ცენტრალური ბიუჯეტიდან უფრო მეტი ყურადღების გადაჭრა და მეტი ბიუჯეტის გამოყოფა სოციალურ საკითხებში. გასულ 2012 წლის ზამთარში ორი უსახლკარო ადამიანი გაიყინა. სახალხო დამცველის თქმით, მდგომარეობის მოსაგვარებლად საკრებულოს მხოლოდ ერთი პასუხი აქვს, რომ მათ ჯერჯერობით არ აქვთ არც შესაბამისი სახსრები და არც საბინაო ფართი ამ პრობლემების გადასაჭრელად. იქამდე კი 7000 ოჯახი ყველასგან მიტოვებული, უიმედოდ უნდა შეხვდეს ცივ ზამთარს.